ახალციხე ადიგენი ბორჯომი ასპინძა ამ მუნიციპალიტეტს პარლამენტში მოვდენ 4 წლის განმავლობაში ანტონ ობოლაშვილი წარადგენს მან გამარჯვება 61.79%-ით მოიპოვა ვარლამ ციკლაური აშუქებდა სამცხე ჯავახეთში არჩევნებს 2020 ჩვენ დემოკრატიულ სახელმწიფოში ვცხოვრობთ უკვე თანამედროვე საზოგადოება და ვფიქრობდი რომ პროცესის დემოკრატიულად წარიმართებოდა შესაბამისად ყოფილი ვარ შედეგები და ვფიქრობ რომ ეს იყო ღირსეული არჩევანი ქართველი ხალხის წარმატებას და რაც იმედები აქვს იმის გამართლებას ვიცი რომ ვერ შეძლებს ჩვენი კანდიდატი იმიტომ რომ ჩვენი რაიონიდან არის წარმოდგენილი და იმედები გვაქვს. ძალიან გვაოფლები ვართ, რატო უნდა ვიყოთ კვლავ. ასე თქვით იმ კანდიდატს გამარჯვებულს. წარმატებებს უსურვებთ და ხალხისთვის მუშაობას რაც მთავარია და წისვლას. ანგელოზი ბიჭია. ახალციხე ჩემი ძმა არ არის, მაგრამ ვინც ვიცო ყველა ანგელოზი ბიჭია რა. ვინც არის კანდიდატი დღევანდელი დღეს ქართული კაცი. ხალხის დოლად ბარათას სიკეთეს, ხალხის სიკეთეს პირველ რიგში. რო თვითონ კარგად იყოს. ჯერ ხალხს მიხედოს, მერე თვითონ კარგად იყოს. აი მე დავუსურო. ის პარტია ვერ გავიდა, მაგრამ როდესაც ვარაუდობდი, ა მაჟორიტარ დეპუტატს რომელსაც დაუჭირემ ხარის მაჟორიტარი დეპუტატი გავიდა, იმიტომ რომ ჩემ პარტიას არ ყავდა წარმოდგენილი და სხვა პარტიის მაჟორიტარისთვის მომიწია ხმის მიცემა, მაგრამ ა ზოგადად გონი კარგი არჩევნები იყო. ახალციხის ძალიან შვიდად ჩატარდა, მე რასაც უყურებდი. ძალიან ინტერესით უყურებდი სხვათა შორის და თან კმაყოფილიც ვარ ძალიან. კანდიდატს იცნობთ? ну დიდი ხანია არ ვიცნობდი, მაგრამ ბოლოს ვიცნობდი ბოლო დროს და ისედაც ძალიან კარგი რეპუტაციით სარგებლობს ახალციხეში მეგრევიც. ხალხს მიხედოს, ისედაც ხედავდა სოფელს. სოფელს ხედავდა. ხოდა ძალიან დიდი მადლობელი იყვნენ ანტონი ობოლაშვილისგან. პირადად მე როგორც ვიცი, ხალხი მადლობელია ანტონი ობოლაშვილისგან. რა თქმა უნდა გამიხარდა, იმიტომ მივეცი ხმა, აბა რო გამიხარდა, აბა და იმედი გვაქვს რომ გაგვიმართლებს ადამიანები და გააკეთებს ჩვენი რაიონისთვის და ბევრგან კიდე. სამცხე ჯავახეთისთვის ბევრი გაეკეთებინოს. როგორც აქამდე კეთდებოდა. როგორი კანდიდატია? ძალიან კარგი. ძალიან კარგი. კარგი როარ ყოფილიყო, არავიქშევდით. და მოლოდინი როგორი გაფდეს 4 წლის განმავლობაში? მე მგონი უფრო მეტი გაკეთდება ვიდრე დღემდე კეთდებოდა. მე პირადად კმაყოფილი ვარ. ოდი თუ არა რომ გამარჯვებდა ქართული ოცნების კანდიდატი. კი, ველოდი ნამდვილად ველოდი, იმიტომ რომ ანტონს იმდენი სიკეთე აქვს დათესილი აი ამ კუთხეში. ძალიან უყვარს აქაურობა და ვიცი რომ მიხედავს აქაურობას ზან და უშურებ ჯამჭერტი ჯამჭერობას, კარგად ყოფნას, რომ თავის ენერგია მოახმაროს თავის კუთხეს და მთელ საქართველოს. გამარჯვებულები, მილოც